მოგესალმებით, მე გახლავართ თამარ წულაძე და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა სტუდენტების დასაქმების მხრივ არსებული პრობლემები აჭარაში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან გერმანისტი და პოლიტიკის მეცნიერებათა მაგისტრი კობა ჯუმუშაძე და სტუდენტი კახა გურგენიძე. მოგესალმებით. კობა, თქვენ თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ თქვენი გამოცდილების შესახებ, თქვენ ფლობთ ინფორმაციას როგორც უცხოეთის, ისე ქართული განათლების სისტემის შესახებ და რამდენად მნიშვნელოვნად მიიჩნევთ ზოგადად სტუდენტებისათვის სწავლის პარალელურად მუშაობას, რამდენადაა ეს ხელშემშლელი ან პირიქით ხელშემწყობი ფაქტორი მათთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩემს სტუდენტობას და მასთან დაკავშირებულ დასაქმების და სხვა პერიპეტიებს, სტუდენტობა დაიწყო ჩემი 2003 წელს, ვსწავლობდი 2007 წლამდე ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის გერმანისტიკის ფაკულტეტზე, შემდგომში უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ბათუმში, გარკვეული ხნის შემდეგ წავედი გერმანიაში, სადაც ჩავაბარე ჰამბურგის უნივერსიტეტში მასტერზე სოციალური და ეკონომიკის მეცნიერებათა ფაკულტეტის პოლიტოლოგიის სპეციალობით. 2014 წელს დავამთავრე იქ სასწავლებელი, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მქონდა, რა თქმა უნდა, აქ სწავლის პერიოდშიც გარკვეული მცდელობა იმისა, რომ დამეწყო და თან ამავდროულად სწავლაც, რა თქმა უნდა. კახა, თქვენ ხართ შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. რამდენად გქონიათ სურვილი დასაქმებისა და მოგიხერხებიათ თუ არა ეს? მოგესალმებით როლექსში, მადლობა მოწვევისთვის. დასაქმების სურვილი ყოველთვის მაქვს. სამწუხაროდ დღევანდელი რეალობა არ იძლევა გქონდეს ბრწყინვალე აკადემიური მოსწრება უნივერსიტეტში და პარალელურად იმუშაო. ეს ძალიან რთულია ჩემი გამოცდილებიდან, ჩემი გურების გამოცდილებიდან. დავიწყებ იმით, რომ ყოველთვის ვცდილობდი მემუშაობა დამოუკიდებლად, ანუ ჩემი ფული მქონოდა სკოლის ასაკიდან. პირველი სანამ ჩავაბარებდი უნივერსიტეტში, მუშაობდი კერძო სექტორში, თქვათ იგივე კაფეებში, ბარებში და ასე შემდეგ. მაშინ უფრო მქონდა შესაძლებლობა მუშაობის, მაგრამ ეხლა სტუდენტი რო გავხდი, ეხლა ორიენტირებული ვარ უფრო რომ ვისწავლო და მაღალი ქულები მქონდეს უნივერსიტეტში, მაღალი მოსწრებადობა და პარალელურად მუშაობა არ გამომდის. შეიძლება გამომდის, მაგრამ თუ ორივეს ერთად კარგად ვერ გააკეთებ, აი დღეს ბათუმში რეალურად ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ უნივერსიტეტი გთხოვს სწრებადობას, ანუ უნდა დაესწრო მის ლექციებს, მის სემინარებს, თუ გინდა მაღალი ქულა და სამუშაოს გთხოვს, თუ ანაზღაურებადი სამუშაო გინდა მით უმეტეს სრულ განაკვეთს. მაგალითად, ერთი ესეთი ფაქტია, წელს ჩვენს დეპარტამენტში გაავრცელეს ინფორმაცია, რომ გამოაცხადა საკონსტიტუციო სასამართლო სტაჟირება, რომელიც ანაზღაურებადია, მაგრამ სამწუხარო რეალობა ისაა, რომ მეოთხე კურსზე ვარ, დამთავრებული კურსზე ვარ და იქ რო გავიარო სტაჟირება, მაშინ სრული განაკვეთით უნდა ვიყო სასამართლოში და არ მომეცემა შესაძლებლობა უნივერსიტეტის ქულებს მივხედო და შემდეგში ეს ქულები მჭირდება, რომ თქვათ ჩავაბარო იგივე ამერიკულ უნივერსიტეტში, იგივე გერმანულ უნივერსიტეტში და შემდეგ. ჩავატარეთ მცირე გამოკითხვა და სანამ ლაპარაკს გავაგრძელებდეთ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ის და შემდეგ ამაზე დაყნობით უკვე ვიმსჯელოთ და გავაკეთოთ დასკვნები. ეს ჩემი ამბიციაა, რომ არ ვიმუშაო, იმიტომ რომ მინდა კარგად ვისწავლო, ყოველთვის არ მომეცემა იმის შესაძლებლობა, რომ ვიყო სტუდენტი. ჩემი მეგობრები მუშაობენ, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ასე რომ თქვათ, უნივერსიტეტის ცხოვრებაში ძალიან ჩართულობდი. ყოველ შემთხვევაში არის ის ფაქტორები, რომელიც ხელს უშლის სტუდენტს მუშაობის პერიოდში და იმდენად, რამდენადაც ის ბავშვები, რომლებიც არ მუშაობენ და სწავლობენ, იგივე დონე არ აქვთ. თავიდან ისე ძალიან მიჭირდა სამსახურის პოვნა, იმიტომ რომ სწავლის განრიგს და სამსახურის განრიგს ერთმანეთს ვერ ვაწყობდი, საკმაოდ დიდი ხანი ვეძებდი, მაგრამ ეხლა მხოლოდ ღამის მენებში, ღამის ხელში მიწევს მუშაობა. შესაძლებელია, უბრალოდ უნივერსიტეტი რომ ხელს უწყობდეს ესეთ სტუდენტებს, გაცილებით უკეთესი იქნებოდა. არების ჩაწერა რო არ იყოს და ამის შემდეგ რამე პრობლემა არ შეექმნათ, ჯობია, რომ მე ვიცი, ბევრს შეექმნა და ბევრ სტატუსიც კი უჩერდებათ იმის გამო, რომ საკმარის ქულას ვერ იღებენ უნივერსიტეტში. ჩვენ ვერ ვადგენთ ცხრილს გვიდგენენ, შეცვლით გამორიცხულია, ვერ შევცვლით. და აქედან გამომდინარე, თუ გაგიმართლა, მოკლედ შეუწყობ ხელს და როგორც წესი, უმრავლეს შემთხვევაში ვერ უწყობენ ხელს. ან სამსახურში ურთიერთობა უჩნდებათ პროსთან, ან აქ ნიშნებთან დაკავშირებით. პირველად ჩემს კურსზე ვსწავლობ 60 სტუდენტი, ამათგან დასაქმებულია დაახლოებით ესე 5
5-6 სტუდენტი, რომლებიც მუშაობენ და მათ უწევთ ლექციების გასწენა, მათ შორის სემინარების გასწენა ხშირად და არჩევენ უნივერსიტეტში, ამის გამო აქვთ დაბალი შეფასებები და ხშირად ექნება პრობლემები გამოცდილებზე. აქვთ რთული გრაფიკი და მუშაობენ სასტუმროებში, რესტორნებში და მაღაზიებში. გამოცდილებას როგორც ყოველთვის ითხოვენ გამოცდილებას ახალგაზრდების, თუმცა ეს გამოცდილება არ იქნება თუ მათ არ მიეცემათ ამის საშუალება. მაგრამ ენების ბარიერისაც გამოვყოფთ აგრეთვე თვითონ მათ мотиваციასაც გამოვყოფთ ის რა არის, როცა მიდი გსურს რაიმე სფეროში მიაღწიო წარმატებას და მარტო სურვილი არის ამით ვერ დასაქმდებით. სურვილს კიდევ უნდა ახდათ мотиваცია და ეს мотиваცია სამწუხაროდ ნაკლები არის ახალგაზრდებში, ჩემი აზრით. სწავლის პარალელურად ვერ მუშაობ, ვინაიდან ვარ მეორე სმენა და გრაფიკი არ მიწყობს ხელს. გრაფიკის გარდა ხელშემშლელი ფაქტორები არის არაკომპეტენტურობა. იმის გამო, რომ უნივერსიტეტში მეწერებოდა ძალიან ბევრი არები, წამოვედი სამსახურში. თუმცა ანაზღაურება იყო 350 ლარი, გრაფიკი იყო ძალიან კარგი. იმიტომ რომ მიწევდა ერთი ღამის სმენა, ერთი დღის სმენა და ერთი დღე მისვენები. მგონი არაჩვენებული გრაფიკია სტუდენტისთვის. ძალიან ბევრგან ვიყავი გასაუბრებაზე, თუმცა ყველა ფიქრობ, რომ უფრო იმას ახსენებს ყურადღებას, რომ ვარ სტუდენტი და გონიათ, რომ დრო არ მაქვს მე. და ანუ არ მოდიან ხელშეწყობაზე, რომ მე ხელი შემიწყონ და შემითავსონ ეს გრაფიკი, რაც მე მაწყობს. რა შეხედავთ პრობლემას სახელმწიფო მიდგომის არარსებობაში, თუ თავად სტუდენტების мотиваციისა და სურვილის არარსებობაში? რომ იყვნენ დასაქმებულები? სახელმწიფო ჩვენი სახელმწიფო რა თქმა უნდა ცდილობს გადასულის ეკის შემოწმებული სიტუაცია, მაგრამ რაღაც მაინც ვერ ხდება ამის დარეგულირება. სტუდენტების мотиваცია რამხელაც არ უნდა გქონდეს. თუ სტუდენტს მოსთხოვ, რომ თქვა დილის 9 საათიდან იყოს შუადღის 2 საათამდე უნივერსიტეტში და აქეთ შრომის ბაზარზე მისი სპეციალობით მე-11-ს დასაქმდეს, მე ვფიქრობ, რომ ეს ამას სჭირდება სერიოზულად მუშაობა, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე ალბათ სტუდენტების მხრიდანაც. თქვენ არ გაქვთ განრიგის შერჩევის საშუალება შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში? მაქვს განრიგის შერჩევის საშუალება, მაგრამ ისე სისტემა აწყობილი, რომ თუ თან ვიმუშაოთ, თან ვისწავლო კარგად. ეს რთულია ჩემთვის მაგალითად. როგორია უცხოური გამოცდილება კობა და გერმანიაში უშლით თუ არა ხელს სტუდენტებს ზოგადად მუშაობა იმაში, რომ ისწავლონ და ქონდეთ მაღალი აკადემიური მოსწრება საქართველოს მსგავსად? ასაგებია, მოდით რახან მე ცოტათი ეს შედარებითი ანალიზის მოხდენა მომიხდება ახლა, თავიდანვე მინდა აღნიშნო, რომ არ მივიკუთვნები იმ კატეგორიას, რომლებიც ყველა ასპექტში უცხოურ გამოცდილებას აყენებენ ხოლმე ქართულ გამოცდილებასთან წინ და ახდენენ ერთი სიტყვით საქართველოში არსებული სიტუაციის, რა ვიცი, აპოკალიფსთან შედარებას, მოდი ესე ბრჭყალებში, რა თქმა უნდა. უბრალოდ იმის აღნიშვნა მინდა, რომ რა თქმა უნდა, იქაც არის გარკვეული შეფერხებები ამ კუთხით, თუ თავად სტუდენტი არ არის მოტივირებული, შესაბამისად იქაც ფერხდება ხოლმე და ხდება კატეგორია სტუდენტებისა, რომლებიც უკმაყოფილონი არიან, როგორც სამუშაო პირობებით, ასევე სასწავლო განრიგით. მაგრამ მთავარი პრობლემა აი ქართულ სამუშაო ბაზარზე, რაც იკვეთება და რაც სხვათა შორის რეპორტაჟიც აღნიშნა თქვენმა ერთ-ერთმა რესპონდენტმა, არის ის, რომ ყველა დამსაქმებელი თითქმის არ აქვს მნიშვნელობა სტუდენტების შემთხვევაში ალბათ უფრო და საერთოდ სამუშაო ბაზარზე ყოველთვის წინა პლანზე დგას გამოცდილება და არა უბრალო გამოცდილება, არამედ ამ გამოცდილებას წინ დაურთავენ ხოლმე ისეთ ციფრებს, როგორც არის 1 წლიანი, 2 წლიანი ან 3 წლიანი გამოცდილება, რომლის ქონის შესაძლებლობაც ჯერ სტუდენტს ფაქტიურად შეუძლებელია ხო ქონდეს, ლოგიკურად შეუძლებელია 1 წელია სულ რაღაც დაიწყოს სწავლა, აქვს სურვილი იმუშაოს, მაგრამ 2 წლიანი გამოცდილება იმ სამუშაო ექნება, რა თქმა უნდა, ძალიან მცირეა ალბათობა ამისა, რომ ქონდეს. შესაბამისად, აქედან უნდა დაიწყოს საერთოდ პრობლემის აღმოფხვრა, იმიტომ რომ აი გერმანულ მიდგომას თუ გავითვალისწინებთ, იქ არის რაღაც ერთი სიტყვით წინსწრები პერიოდი სამუშაოს დაწყებამდე, რომლის განმავლობაშიც დამსაქმებელი ცდილობს, რომ დასაქმებულ სამუშაოს მიმღებს შეუწყოს ხელი იმ კუთხით, რომ მან იცის ის უკვე რომ არ არის გამოცდილი, სჭირდება გამოცდილება, მაგრამ ამ პერიოდის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ ეს ადამიანი სამომავლოდ რამდენად ითვისებს მის
სამომავლო საქმიანობას. ამის გათვალისწინებით ის უწყობს ხელს და შესაბამისად ცდილობს, რომ არ მოახდინოს მისი წინასწარი შეფასება იმის მიხედვით, რამდენად აქვს ან არ აქვს გამოცდილება. ანუ ეს უფრო პროცესში გამოჩენადი საკითხია, ვიდრე პროცესამდელი განსასაზღვრი ერთი სიტყვით თემა. შესაბამისად, აქ ამით თუ დაიწყებენ ჩვენი დამსაქმებლები, რა თქმა უნდა, მათი მხრიდანაც რისკია და შესაბამისად, როგორც ვიცით, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა არ აძლევს მათაც იმის საშუალებას, რომ არაპროფესიონალი კადრები აიყვანონ, იმიტომ რომ მათი კონკურენტუნარიანობა დაიწევს და ასე შემდეგ, მაგრამ თუ სტუდენტს არ მიეცა საშუალება იმისა, რომ რამდენად ზრდადია ის მის პროფესიაში იქნება თუ სხვა უბრალოდ ელემენტი თუნდაც კახა საუბრობდა წაღან, რომ არა მხოლოდ სპეციალობით, არამედ დამატებით რაღაც სხვა საქმიანობები იქნება ეს მინტანი, იქნება ეს, რა ვიცი, სხვა ისეთი საქმიანობა, რომელიც დაუშვათ ტურისტულ არეალში გამოსადეგია ჩვენი რეგიონისთვის. ამ შემთხვევაშიც დამსაქმებლები აუცილებლად უნდა მოდიოდნენ რაღაც დათმობებზე და არ ითხოვდნენ მაშინვე ისეთ კვალიფიკაციას, რომელსაც ჩვენი სტუდენტები დასაწყისშივე, რა თქმა უნდა, არ შეესაბამებიან, არა იმიტომ, რომ არ შეუძლიათ, არამედ იმიტომ, რომ ეს ფაქტიურად ფიზიკურად შეუძლებელია. რამდენად გაძლევთ კახა უნივერსიტეტი პრაქტიკის მიღების საშუალებას დღეისათვის? უნივერსიტეტისთვის ჩვენთვის სავალდებულოა მაგალითად მეოთხე კურსზე პრაქტიკის გავლა, ამის კრედიტებია გამოყოფილი ცალკე, თქვათ 100 კრედიტიანი საგანია და ფაქტიურად გეძლევა 2 თუ 3 თვე პრაქტიკა. შენი სპეციალობით და დამოუკიდებლად მუშაობას რაც შეეხება ამ დროს რა თქმა უნდა გაქვს ალკე შენ არჩევანის თავისუფლება რომ იმუშაოს რაც გინდა იქ თუ გაივლებ თქვათ გასაუბრებას და ასე შემდეგ, მაგრამ უნივერსიტეტის კურიკულუმში ეს არ შედის და აქედან გამომდინარე ძალიან პრობლემას ქმნის შემდეგ აკადემიურ მოსწრებაზე. როგორც ვიცით, დამსაქმებლები როგორც წესი ითხოვენ ერთ ან 2 წლიან გამოცდილებას. როგორ ხედავთ თქვენ უნივერსიტეტის ხელშეწყობის როლს ზოგადად სტუდენტების დასაქმების საკითხში? გარდა ამით და გარდა ამისა, რამდენად მოდის თავად განათლების სისტემის პრიორიტეტები შრომის ბაზრის მოთხოვნებთან შესაბამისობაში? კი ბატონო, გაგცემთ პასუხს, რაც შეეხება უნივერსიტეტი გვიწყობს თუ არა ხელს. როგორც აღნიშნეთ, მხოლოდ მეოთხე კურსამდე უნდა მიხვიდე, რომ უნივერსიტეტმა ხელი შეგიწყოს ამაში, ანუ პრაქტიკის მიღებაში და როდესაც იწყებ დამოუკიდებლად პრაქტიკის მიღებას, ვთქვათ, პირველ, მეორე თუ მესამე კურსზე, ამ შემთხვევაში არ გიწყობს უნივერსიტეტი ხელს და შემდეგ ექნება პრობლემა თვითონ მოსწრებადობაში. და რაც შეეხება განათლების ხარისხს და შრომის ბაზარზე კონკურენციას, ვფიქრობ, რომ ადგილობრივი განათლება შორს ვერ წახვა ადგილობრივი განათლებით თუ შენი დამოუკიდებლად არ შეეცადე გაიღრმა უცოდნა და მხოლოდ უნივერსიტეტი ამაში ვერ დაგეხმარება. არ არის საკმარისად უნივერსიტეტის კვალიფიკაცია ამისათვის. ზოგადად როგორ ფიქრობთ, კობა, რატომ არ სურთ დამსაქმებლებს, რომ შექმნან ნახევარგანაკვეთიანი სამუშაო ადგილები, სადაც სტუდენტები შეძლებენ სწავლის პარალელურად მუშაობას გარკვეული ანაზღაურების ფონზე და როგორ უნდა მოხდეს ზოგადად კერძო სექტორის მოტივირება იმისათვის, რომ შექმნან ასეთი ადგილები, რომლებიც მოერგება არა მარტო სტუდენტებს, არამედ მრავალ სხვა ადამიანს? გასაგებია, ალბათ ისევ წაღან საუბარში გაკვირთ ვახსენე და ისევ მივდივართ იმ პრობლემამდე, რომ მათი კონკურენტუნარიანობა ამ შემთხვევაში თუ ისინი დაუშვათ სტუდენტებს და მომავალ ერთი სიტყვით დასაქმებულებს მოარგებენ თავიანთ ბიზნეს გეგმას ან თავიანთ ერთი სიტყვით სამომავლო ორიენტირს საერთოდ ბაზარზე, ამით მათ შეიძლება გაუჭირდეთ სხვა უფრო ანალოგიური ტიპის კომპანიებთან კონკურირება. საერთოდ უნდა დავიწყოთ მე მგონი იმით, რომ არ შეიძლება როგორც სამუშაო ბაზარზე, ანუ დამსაქმებლების, ასევე დასაქმებულების მხრიდან ხდებოდეს ერთგვაროვანი მასა ან დამსაქმებლებისა ან დასასაქმებლებისა. არიან ალბათ გარკვეული კატეგორია დამსაქმებლებისა, რომლებიც ფიქრობენ ამაზე, უფიქრიათ, მაგრამ უკვე აღნიშნული პირობებიდან გამომდინარე, უკვე აღნიშნული ერთი სიტყვით საკითხებიდან გამომდინარე, ფიზიკურად არ შეუძლიათ მათ ამის ფუფუნების უფლება
შეიძლება მიცეს თავს. სახელმწიფოს როლს რაც შეეხება, შეიძლება ვიფიქროთ, რომ მივდივართ იმ კუთხით, რომ სახელმწიფო მოახდინოს რაღაც კუთხით დოტაცია ასეთი ტიპის დამსაქმებლებისა, რომლის ერთი სიტყვით ალბათობას და შესაძლებლობას რა თქმა უნდა არსებობს და ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ სახელმწიფო ამ კუთხით ასეთი ტიპის დამსაქმებლებს, რომლებიც გაითვალისწინებენ სტუდენტების ერთი სიტყვით მდგომარეობას, გაითვალისწინებენ მათ სწავლის განრიგს დღის განმავლობაში და ასე შემდეგ, სახელმწიფომაც უნდა მიაქციოს ასეთი ტიპის ბიზნეს ოპერატორებს, ბიზნეს სუბიექტებს ყურადღება და კარგი იქნება თუ მიცემენ რაღაც ტიპის დოტაციას, რომელთაც მათ გაუჩნდებათ мотиваცია, რომ აიყვანონ სტუდენტი სამსახურში. და რა თქმა უნდა, ამას დავამატებდი იმასაც, რომ საერთოდ ნებისმიერ მხარეს ამ შემთხვევაში უხდება რაღაც დათმობაზე წასვლა, როგორც დამსაქმებლებს, ასევე დასაქმებულს. არ შეიძლება სტუდენტი ელოდებოდეს იმას, რომ დაუშვათ 100%-იანი წარმატება ექნება სწავლაში და 100%-იანად ანუ სრული განაკვეთით იმუშავებს კიდევაც სამსახურში. ჩემ შემთხვევაში მაგალითად პირადი პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით, რომ ჩემი მთელი უცხოეთის სწავლის პერიოდში მუშაობდი, ანუ მე თვითონ მიხდებოდა ჩემი სწავლის დაფინანსება, გამომდინარე იქიდან, რომ მხოლოდ 5 თვის განმავლობაში მქონდა სტიპენდია, დანარჩენი 3 წელიწადზე ცოტა მეტი მე თვითონ ვაფინანსებ ჩემს სწავლას. შესაბამისად, სამუშაოს მიღება, ანუ სამუშაოზე ყოფნა ჩემთვის ხდებოდა პირადად ჩემ შემთხვევაში მაგალითად ძილის ხარჯზე. მე გამომდინარე იქიდან, რომ დღის განმავლობაში დიდ პერიოდს ვატარებდი უნივერსიტეტში, ჩემი სამუშაოს განრიგი აურჩიე, რომ მე მუშაობ ძირითადად ღამე. შესაბამისად, მიხდებოდა ხშირად ღამე მუშაობა, მიხდებოდა დაახლოებით 2 ან 3 საათიანი შუალედის დაცვა და უშუალოდ სამუშაოდან უნივერსიტეტამდე დამთავრდებოდა სამუშაო გრაფიკი, მივდიოდი უნივერსიტეტში დაახლოებით 3-4 საათი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ საბოლოოდ ორივე მხარეს უხდება დათმობებზე წასვლა და ამისთვის მზად უნდა იყოს როგორც სტუდენტი, ანუ სტუდენტი არ უნდა ელოდოს იმას, რომ მე კიდეც გამოვიძინებ, კიდეც ვიმუშავებ, კიდეც ვისწავლი. რაღაცის ხარჯზე უნდა შეეცადოს სტუდენტიც, რომ მიიღოს ეს სამუშაო და ანალოგიურად დამსაქმებელმაც უნდა მოახდინოს როგორც სტუდენტის მოტივირება, ასევე სახელმწიფომ უნდა მოახდინოს ესეთი ტიპის ბიზნეს სუბიექტის მოტივირება, რომელიც მზად არის დაასაქმოს სტუდენტი და ასე შემდეგ. მოკლედ ეს საკმაოდ კომპლექსური საკითხია, რომელსაც ჭირდება ყველა მხრიდან, ანუ ამ შემთხვევაში უკვე სამკუთხედი გვაქვს, სახელმწიფო, ბიზნეს სუბიექტი და სტუდენტი, ამ სამივე მხრიდან ჭირდება რაღაც დათმობებზე წასვლა და რაღაც ერთი სიტყვით შუალედური როლის მორგება სამივესთვის. კობა, თქვენი მონათხრობიდან გამომდინარე ვიცით, რომ ხშირად ქონია მუშაობის გამოცდილება. რამდენად კეთილსინდისიერები არიან დამსაქმებლები ზოგადად სტუდენტებთან მიმართებაში, რომლებიც მათთან მუშაობის დაწყებას ან თუნდაც მუშაობას ცდილობენ? ანუ ეს კითხვა ეხება ანუ უნივერსიტეტის შემდეგ თუ უნივერსიტეტამდე? ზოგადად თუნდაც საზაფხულო ან კარგი, ანუ საზაფხულოს რაც შეეხება, ანუ ზაფხულში სტუდენტები ვცდილობთ უფრო ფული ვიშოვოთ, ესე რომ ვთქვათ, ანუ უფრო მივდივართ ისეთ ინდუსტრიაში, სადაც ფულის შოვნა ადვილია უფრო, მაგალითად კაფე-ბარები ან რესტორნები. ამ შემთხვევაში ჩემი გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ უმეტესად ვაწყდებით ეს სიტუაციას, რომელიც არ შეიძლება შეფასდეს ნორმალურად. ვთქვათ, შეიძლება სტუდენტმა იმუშაო ზაფხულში, ვთქვათ, ცხელ დღეს დილის მხრიდან ღამის 12 საათამდე და შეიძლება ამაში კაპიკი ფულიც არ მოგცენ. ესეთი სიტუაციებიც ყოფილა. მაგრამ ეს იყო 5 წლის წინ და დღევანდელი განმოსახედიდან სიტუაცია გამოსწორებულია, ნაკლებად მესმის ესეთი საჩივრები, მაგრამ მაინც ხვდებით ისეთ სიტუაციებს, რომელიც მოკლედ საჭიროებს გამოსწორებას და რაც შეეხება ზაფხულის იქეთ დასაქმებას ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად გადიხარ გასაუბრების ეტაპებს, მე არ მქონია შეხება თქვა რაიმე დისკრიმინაცია ან რაიმე სხვა შემთხვევას, რაც მოვცემდა იმის საფუძველს, რომ მე ვარაუდა, რომ არ არის ყველაფერი წესრიგში, მაგრამ თუ შევეხებით ასეთ სიტუაციებს, აიქ არ მქონია პრობლემა, ასე რომ ეს საკითხი მოგვარებულია ჩემი აზრით. ზოგადად რაში ხედავთ გამოსავალს? როგორ უნდა მოგვარდეს სტუდენტების დასაქმების პრობლემა ქართულ რეალობაში?
ესეც საკმაოდ ისეთ საკითხია თამარ, იცი, ძალიან ისეთი თავიდანვე ჭირდება სიღრმისეული მიდგომა გამომდინარე იქიდან, რომ თუ ერთი სიტყვით არ ჩამომართმევს ჩვენი განათლების სისტემა საქართველოში არსებული ამას, ან თვითონ სტუდენტები ან სტუდენტების მსურველები ამ ხმამაღალ განცხადებაში თავდაპირველად გადასახედია საერთოდ სტუდენტების რაოდენობა და რიცხვი საქართველოში გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან რამდენადაც ვიცი, სკოლა დამთავრებულთა სურვილი და მისწრაფება იმისკენ, რომ გახდნენ უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები არის საკმაოდ მაღალი, თუნდაც იგივე გერმანიასთან შედარებით, სადაც დაახლოებით იგივე კვოტა არის 50-52%. ანუ სკოლა დამთავრებულების 52% ცდილობს იქ უნივერსიტეტში მოხვდეს, ჩააბაროს, იქნება ეს უნივერსიტეტი თუ სხვა უმაღლესი სასწავლებელი. ჩვენთან ეს რიცხვი უფრო მაღალია, ზუსტ რიცხვს ეხლა ვერ დავასახელებ, მაგრამ რამდენადაც ვიცი, საკმაოდ მაღალია. შესაბამისად, სტუდენტების რიცხვიც მაღალია საქართველოში და ამ შემთხვევაში თქვენი კითხვიდან გამომდინარე, სტუდენტური დასაქმების მძებნელთა რიცხვიც საკმაოდ მაღალია. დავიწყოთ აქედან, ანუ ეს არის პირველ რიგში ერთ-ერთი პრობლემა. შემდგომში თუ ამდენი სტუდენტი გვყავს და თუ ამდენი ერთი სიტყვით სტუდენტური დასაქმების მძებნელი საქართველოში, ამ პრობლემის მოგვარებაზე უკვე გარკვეულწილად შევეხეთ ამ გადაცემის ფარგლებშიც სხვადასხვა საკითხებს. პრობლემა როგორც ასეთი ვერ მოგვარდება, თუ რა თქმა უნდა არ აიწია თავად სტუდენტთა мотиваციის დონემ, არ აიწია და ამ საქმებელთა, ანუ ეგრეთ წოდებულმა საბაზრო და ეკონომიკურმა პირობებმაც ისეთ დონეზე, რომ საერთოდ სამუშაო ბაზარზე გაჩნდეს მუშახელზე უფრო მეტი მოთხოვნა და შესაბამისად სახელმწიფომაც თუ არ გაუჩინა мотиваცია ესეთ ტიპის ბიზნეს სუბიექტს, რომელიც მზად არის დაასაქმო სტუდენტი, ამ შემთხვევაში ეს იქნება რაღაც ისეთი განგრძობადი პრობლემა და არა მოგვარებადი. რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაც 1 და 2 წელიწადში მოგვარებადი პრობლემა, მაგრამ ეკონომიკური და სოციალური სიტუაციის გამოსწორებას სდევს თან ამ პროცესის გამოსწორებაც ალბათ და შესაბამისად რაღაც კონკრეტული რეცეპტი იმისა, თუ როგორ შეიძლება მოგვარდეს დღეს სტუდენტთა დასაქმების პრობლემა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ძალიან რთულია ამის დადება, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, мотиваცია უნდა იყოს სამივე მხრიდან და შესაბამისად დროთა განმავლობაში ეს არ არის ის პრობლემა, რომელიც ვერ შეიძლება აღმოიფხვრას. იგივე გერმანიის მაგალითზე, იქ არსებული სიტუაცია ალბათ იმაზე იქიდან გამომდინარეობს, რომ იქ არსებული ეკონომიკური სიტუაცია და სოციალური სიტუაცია უწყობს თუნდაც როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სტრუქტურის წარმომადგენლებს იმაში ხელს, რომ მისცენ თავს იმის ფუფუნების უფლება, რომ დაასაქმონ სტუდენტები და ფუფუნების რა თქმა უნდა ბრჭყალებში ამ შემთხვევაში შეიძლება ბევრი სტუდენტი ბევრ კურსს დამთავრებულზე უკეთესიც იყოს, არ მინდა მე ამით რომელიმე ერთი სიტყვით ან სტუდენტის ან კურსს დამთავრებულის დისკრიმინაცია მოვახდინო, უბრალოდ მაგალითისთვის შეგვიძლია ავიღოთ ის, რომ ბევრგან მე პირადად ჩემი პრაქტიკის განმავლობაში შემხედრია სტუდენტები, კარგად მოტივირებული, უფრო უნარიანებიც და ასევე მუშაობის პერიოდშიც, თუნდაც გერმანიაში და საქართველოში დაბრუნების შემდეგაც მინახავს ადამიანები, რომლებსაც შეიძლება რამდენიმე სასწავლებელი აქვს დამთავრებული, საკმაოდ ბევრი რეგალია აქვთ, მაგრამ სამუშაო პროცესში თავად ერთი სიტყვით არ არიან ისეთი წარმატებულები, როგორცაც შეიძლება ელოდებოდე მათგან. კახა, თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს? გამოსავალი როგორც კობამ აღნიშნა, мотиваცია უფრო მეტი, ანუ უფრო მეტი მუშაობა საჭირო იმ ხრივ რო სტუდენტებს მისცეს შუალება გავუშვათ мотиваცია, რომ თან იმუშაონ, თან ისწავლონ. სახელმწიფოს მხრიდან უნდა იდაბოდეს მეტი რესურსი ამაში, უნივერსიტეტის მხრიდანაც რა თქმა უნდა. და როგორც კობამ აღნიშნა, სამივე მხარე უნდა იყოს ჩართული, თორემ ისე გაჭირდება ალბათ ამის გამოსწორება ბოლომდე. რო ვერ ხდება. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო სტუდენტების დასაქმების მხრივ არსებული პრობლემები აჭარის რეგიონში. გადაცემას დადება ამერიკული ფონდის ნედის დაფინანსებით.